Bidzina Ivanishvili sterili sazogadoebas, tsarsulis shepaseba, atsamqos analizi da momavlis xedva, kveqnis sagareo kursi da orientirebi, tsarsulshi dabrunebis saptxe da mizani, es imsaketqta arasruli chamonatvali aris shesakhebats qopili premieri tsers. Rogor afasebs Bidzina Ivanishvili kveqanashi mimdinare movlenebs, ra formit gegmavs protsesshi chartvas da ra gzavnilebi aks mas sazogadoebastan. Detalebit Tamar Tsiklauri. Ușeșerobii săpăcioși xdoma de săcet xebi contingentis zirdat centralul Africașii ocupirebuli teritorii bisegrit zode bulgam cop xastanarse buli vitarebada psadeba Varșavi samitistuis. Ramoxene bagaagete zagare o sakmeta ministrma da usaptxoebi samsakhuris xelmtsxvanelma da ra davaleba mietsat mat ușeșerobii săpăcioșkan. Ana Broladze kiambobt. Stichia adigensa de gorși, setkva, hvarcopi, dat, morili sahlebi, ganat gurebuli, vena, hebida, bahebi, razarali miadga regionebs, kondatuara mosahleobas, da zgoeuli meurneobebi, dar ogor muhteba matuizarali sana zgaureba, stichii ședegi, da zarale buli mokala kebisa, da adglubrevi, helisuplebis, poziția oțiot staci. Sagam șudo bisa, dres oțiot datis gundis tuis, pilda prieter și mușa oba, gansa cu trebit rtulia. Tragicul a dai rupa profesionali jurnalisti, da, ciuntui sau câte sunt megobari suiat, helize, romeliți, morix autorul reportaj, se hatas heoba și mușa oba. Profesii sadmi, misi, gansa cutremului siguarului, misi reportaje, și chans, oțiot dati, da telecompania GTS, samți mărți, uțhadeps, misi ojax, mengobreps, da colegips. Zuia de ori trebuie, jurnalisti. Cada ce mi-a oțiot dati, da. Ce-i dana? Oțiot dati. Isruare, da cuia, GTS, irua. Aici, da. O, pădare interviu și ați era guinda, da? Ca guimarjus. Ce-i tot scrigeți? Carga tu i-cot. Că-i tot ne-i tot. Tam altul clar te bizgare și eu i-cot. Că-i tot ne-i tot. Amin. Carga tu i-cot. Ahaltlam de ori drit adre. Sopel tracuia? Cadrat este ariu arkivistă. Trudă mi-e pregătit. Hanis Khalis Anionidan, George Robit, Mouts Hobeli, Sapeh Maulu Biliki, Tsuragat, Asor Mutsdati, Ora Simetria, Savara Udot. Am ieșit? Sopel Khanis da Khanis Khlis Khaobis kidev erti sanakhaoba. Tavat kamioni daakhlobit 1 kilometrs gzeldeba. Titon dinari sigde ki 47 kilometria. Satavs ki Meskhedis khedze daakhlobit 3000 metrze igets. Rodesat zemo ditkhans iqurebi gechveneba rom es katskhi sveti mitsuravs da ara ghrublebi. Akaurobistvis es uchveulot khariani amindia. Tumtsa ak moghvatse berebistvis da Morcilebistus, es erti ceule brivi amindia. Chiar da dreia. Odic, modic, modic. Odic, odic la tuțe. Mi-e gona șecca, mă să fac. Ce când ești batal, modă. Dar ia. Ce-o, cut că le-am. Eu nu-i carchiarit cu dar arce.
socialur ქსელებში ასე პოპულარული ღმერთო მეტეორი გვესროლე რომ არ აგიხდე. Socialur ქსელებში პოპულარული ღმერთო მეტეორი გვესროლე რომ არ აგიხდე, აქ აბას თუმანში სწორედ ამას აკვირდებიან. Anu im kosmosul scheuleps romelta dedamitsastan shejakhebis albatobats zalze didia. Me khelshi chem pekhebi. Abas tumis observatoriashi khovart chveni kha. Ak sakartveloshi arsebuli bunebrivi kvis 300 sabadodan 1200 nimushia tsarmodgenili. 300 Samas, una gaușalu, ra? Samas, e pasportul meu, kim zada, ra? Stumca, auto, este bez. Akhuela, quiz. Huela, escua, da, hlubit. A te ulubit miliardi dolari, ce mu s-au alți nici naus. Nici naus. Nici naus. Abra. Tot. Ახლა კიდე დღის სხვა თემები სად ვიყავით, სად ვართ და საით მივდივართ ბიძინა ივანიშვილის მიერ გამოქვეყნებული ღია წერილი საზოგადოების მისამართით რამდენიმე ნაწილად იყოფა. Ყოფილი პრემიერი წერილს ქვეყანაში 2012 წლამდე არსებულ ვითარების აღწერით იწყებს, ასახელებს მიზეზებს, რის გამოც მან პოლიტიკაში მოსვლა გადაწყვიტა. 22 ფურცლიან ღია წერილში ბიძინა ივანიშვილი საუბრობს იმ მიღწევებსა და შედეგებზე, რაზეც 2012 წლის შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლება აქტიურად მუშაობს და საუბრობს საფრთხეებზე. Mai ceoris ertert mtavar saprtkhed tsarsulshi dabrunebis shesadzreblobas asakhelebs qopili premier ministri ambobs rom ar unda davushvat tiranis ukan dabruneba atsilebaze saubrisas ertert mtavar gamosavlad 2016 tsilis saparlamento archevnebs asakhelebs sore damiton bidzina ivanishvili anonsebs rom tsina saarchevno kampaniashi is aktivrad ikneba chartuli chava regionebshi shekhvdeba mosakhleobas da gasems qvela shekitkhvaze pasokhs upro detalurat tserilis mtavar gzamnilebze tamar tsiklauri isaubrebs pirda ეთერში თამარ მოგესალმები და გისმენთ. Მინდა მოსახლეობას ანგარიში ჩავაბარო, ვინაიდან 2011 წელს სწორედ საქართველოს მოსახლეობის წინაშე ავიღე პასუხისმგებლობა და მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო თანამდებობაზე არ ვარ, ამ პასუხისმგებლობას დღემდე ვგრძნობ. ასე იწყება ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის ღია წერილი. ანგარიში მოსახლეობასთან 22 ფურცელს შეადგენს და მასში ყველა იმ მიმართულებასა და საკითხზეა საუბარი, რომელიც ქვეყანაში არამხოლოდ შიდა პოლიტიკურ პროცესს ასახავს, არამედ საგარეო კურსსა და სწრაფვასაც. წერილი პირობითად რამდენიმე თავად და დაყოფილი. სად ვიყავით, სად ვართ, საით მივდივართ, როგორ სახელმწიფოს ვაშენებთ, ქვეყნის საგარეო კურსი და ორიენტირები, წარსულში დაბრუნების საფრთხე და მიზანი. Ეს არის ის მთავარი მიმართულებები, რაზეც ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ღია წერილში ვრცლად საუბრობს. Ერთი ციხედ გადაქცეული მთელი ქვეყანა ასეულობით 1000 პატიმარი და პრობაციონერი იმას ნიშნავდა, რომ ლამის მთელი მოსახლეობა პატიმრების ჭირისულად იყო ქცეული და ციხის კარში ხურებდა. Ტოტალური მოსმენები, თვალთვალი, ფარული გადაღებები, დასმენა და შანტაჟი ჩვეულებრივ მოვლენად დაგეგმებოდა. ხელისუფლება სრულად აკონტროლებდა მედიას და ისიც ამბობდა და აჩვენებდა მხოლოდ იმას, რასაც კარნახობდნენ. Ადამიანები დაშლილ ტელეფონებს მალავდნენ და საკუთარ ოჯახებშიც კი ჩურჩულით საუბრობდნენ. ვისაც ხელისუფლების მიმართ კრიტიკულ დამოკიდებულებას შეატყობდნენ, სამსახურებიდან აგდებდნენ. Conemba sartem dren, sem dren, apatim dren, cihesi sastika da cam dren, da tu sa cirod miicnem dren, clav dren kidec, or magi standardit martau dren kwekanas, sinam duleshi sul schdid ne nadamienebs, schobis da sa nahat ki demokratii shukurat mokonda tawi, isin jaravis indobden, visi autoritate ca miznis ganhorceleba și helsu șlidat, da amitom ebrzoden a se vetaugamo devit patriarxat, da mtriana deklesias, sisuris mankanam ise chaitria sartșers organizacie bizogierti ad globriu ca romat genelim, romati controli centraluri opisebidanatski
უჭირდათ. ზოგჯერ საქმე იქამდეც მიდიოდა, რომ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შესახებ შეფასებებს უცხოელების ნაცვლად ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელები წერდნენ. სამწუხაროდ ასეთი რეციდივები ახლაც შეიმჩნევა. NDI-ის დაირაის ჩვენი ქვეყნისთვის ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი აქვს განხორციელებული, რისთვისაც მადლობის მეტი არაფერი გვეთქმის. თუმცა დასამალი არ არის, რომ ბევრ ეჭვს ბადებს სოციოლოგიური გამოკითხვები, რომლებსაც ეს ორგანიზაციები ნაციონალურ მოძრაობასთან მჭიდრო კავშირში შემჩნეული ადგილობრივი სპეციალისტების მეშვეობით ატარებენ. სააკაშვილის მართვის სტილი იყო სრულიად ანტიევროპული და ადამიანების დათრგუნვა დამორჩილებას ისახავდა მიზნად. სწორედ ამ ფსევდოევროპულობამ და ფასადურმა დემოკრატიამ შეუწყო ხელი საზოგადოების ერთ ნაწილში ანტიდასავლური და ანტილიბერალური განწყობების გაღვივებას, რაც ძალიან სახიფათოა ჩვენი ქვეყნისთვის. Ქვეყნის საგარეო კურსი კიდევ ერთი საკითხია, რომელიც მნიშვნელოვან ადგილს იკავებს ბიძინა ივანიშვილის წერილში. ყოფილი პრემიერი აღნიშნავს, რომ ქვეყანა უმნიშვნელოვანესი გამოწვევის წინაშე დგას, თუმცა საგარეო კურსის მიმართულებით კითხვის ნიშნები არ არსებობს და ქვეყნის მთავარი ორიენტირი ერთმნიშვნელოვნად ევროატლანტიკური მიმართულებაა. ნატოში გაწევრიანებისა და ევროკავშირში ინტეგრაციის პერსპექტივების პარალელურად ბიძინა ივანიშვილი წერილში აღნიშნავს იმასაც, რომ საქართველოს ინტერესების შეულახავად უნდა შევძლოთ მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობის ნორმალიზება. საქართველო უმნიშვნელოვანესი გამოწვევის წინაშე დგას. ჩვენ თავიდან ვსწავლობთ დამოუკიდებელ სახელმწიფოში ცხოვრებას, ვეჩვევით დემოკრატიას და საბაზრო ეკონომიკას, ზოგადად თავისუფლებას. რამდენად მივაღწევთ მიზანს დამოკიდებულია ორ ფაქტორზე: როგორი ტიპის სახელმწიფოს ავაშენებთ და რა საგარეო ორიენტირება ექნება ჩვენს ქვეყანას. ვინაიდან ჩვენი კეთილდღეობა მხოლოდ დემოკრატიას და თავისუფალ გარემოს უკავშირდება, ცხადია ისიც, რომ ევროკავშირთან და ევროატლანტიკურ სივრცესთან ინტეგრაცია, ნატოს წევრობა საქართველოს საგარეო პოლიტიკის სტრატეგიული პრიორიტეტია. დამიმართულებით ჩვენთვის კითხვა არ არსებობს. საქართველოს საგარეო კურსი და ორიენტირი ერთმნიშვნელოვნად არის ევროატლანტიკური მიმართულება. ჩვენ მოთმინები დაველოდებით ხელსაყრელ დროს, მზად ვიქნებით და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში შევალთ მაშინვე, როგორც კი ჩვენი მეგობრები და პარტნიორები კარის გაღებას შეძლებენ. ყველაფერს გავაკეთებთ, რათა საქართველოს ინტერესების შეულახავად შევძლოთ ურთიერთობის ნორმალიზება რუსეთთან. გავაღრმავებთ კავშირებს მნიშვნელოვან პარტნიორებთან და მეგობრებთან: თურქეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან. საინტერესო თანამშრომლობას ვიწყებთ ირანთან. საქართველო აქტიურად მონაწილეობს უზარმაზარი ეკონომიკურ და პოლიტიკური პოტენციალის მქონე აბრეშუმის გზის პროექტში. Საგარეო კურსისა და მიმართულებით გადადგმული ნაბიჯების პარალელურად ყოფილი პრემიერის წერილში მნიშვნელოვანი ადგილი უკავია 2012 წლის შემდეგ გადადგმულ ნაბიჯებს. თითქმის ყველა სფეროს მიმართულებით, მაგალითად, წერილში ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ქვეყანას მოსახლეობის მიმართ ანგარიშვალდებული მთავრობა მართავს, რომლის საქმიანობაც მაქსიმალურად გამჭვირვალეა. სახელისუფლებო წნეხისგან თავისუფალი სასამართლო და ბიზნესი, პოლიციის დეპოლიტიზირება, ასევე სოფლის მეურნეობის მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები და ჯანდაცვის სფეროში არსებული ვითარება. ეს კიდევ ის საკითხებია, რაზეც ბიძინა ივანიშვილი ღია წერილში საუბრობს. ყოფილი პრემიერი წერილში იმბრალდებებსაც ეხმაურება, რომლებიც მისი თქმით ბოლო პერიოდში მისი მისამართით გახშირდა. ბიძინა ივანიშვილი ბრალდებების პასუხად ამბობს, რომ მას საქართველოში არანაირი ბიზნეს ინტერესი არ აქვს. ყველა ის პროექტი კი, რომელსაც ახორციელებს, მხოლოდ იმას ემსახურება, რომ ქვეყანა ინვესტორებისთვის უფრო სანდო და საინტერესო გახდეს. წერილში დიდი ადგილი ეკონომიკას ეთმობა, როგორც ყოფილი პრემიერი აღნიშნავს. ქართული ოცნების ხელისუფლება საქართველოს ეკონომიკა ვალების ეკონომიკიდან ინვესტიციების ეკონომიკისკენ წაიყვანა. ნებისმიერი მთავრობის მუშაობა ფასდება რეალური შესაძლებლობების ეფექტიანი გამოყენებით. ამ კრიტერიუმით საქართველოს მთავრობა მაქსიმალურ შედეგს მიაღწია. მოკლე დროში მოხერხდა და ავტორიტარული ქვეყანა დემოკრატიის რელსებზე გადავიდა. ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანეს მიღწევას წარმოადგენს ქვეყნის გადაყვანა ვალების ეკონომიკიდან ინვესტიციების ეკონომიკაზე. 2013-2016 წლებში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 62% მეტია, ვიდრე 2009-2012 წლებში. საქართველოს მთლიანი ვალი ყველაზე ნაკლებად 2013-2015 წლებში გაიზარდა, წინა სამ წელთან შედარებით 2.5-ჯერ ნაკლებით. 2013 წელს დასრულდა პრაქტიკა, როცა ქვეყანა სავალუტო დეფიციტს მასშტაბური ვალის აღებით აბალანსებდა და პირიქით ვალის აქტიურად დაფარვა დაიწყო. ამის დასტურია, რომ მსოფლიო ეკონომიკური ფორმის კონკურენტუნარიანობის გლობალურ რეიტინგში 2015-2016 წლებში 66 ადგილზე გადავინაცვლეთ და ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანას გადავასწარით. ეს არის რეიტინგი, რომელიც ყველაზე კომპლექსურად ასახავს ქვეყნის ეკონომიკურ კონკურენტუნარიანობას. ეჭვი
mi pare barom suragat atit hutmet elitzachim, ce ne economica europulism zgavsi ikneba, stori damas gulismo producet orientirat, orientas odstatit eliave, radgan ce ne desertișor se organizație bizgatulevit, sakartvelos economica orientas odstatit elistuis, sablot gaimarteba celci da ganuitarebuli, kveqnebis rikshi chaudgebit, kveqnis gamtlianebis perspektiva realuri gahteba, mholodam holod magal ghirebulebze dapuznebul, da zlieri economikis mkone sakhemtziposhim, romelis mimziduel da saintereso upirvelisat, ce ne abkhazi da osidzmebistuis unda iqos. Trevandel საქართველოში პოლიტიკურ პრობლემებს მნიშვნელოვან წილად ქმნის ის, რომ ერთი მხრივ გვაქვს მაღალი ხარისხის დემოკრატია და მეორე მხრივ მას ჩამორჩება ეკონომიკის განვითარება. Ეს არის კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ყოფილი პრემიერი ღია წერილის იმ ნაწილში საუბრობს, რომელიც წარსულში დაბრუნების საფრთხითაა დასათაურებული. ბიძინა ივანიშვილი აღნიშნავს, რომ აუცილებელია დემოკრატიისა და ეკონომიკის განვითარების დონეები გათანაბრდეს. Სწორედ ამ კონტექსტში საუბრობს ყოფილი პრემიერი მედიის როლზეც. 2012 წლამდე და მას შემდეგ ბიძინა ივანიშვილი și აღნიშნავს, რომ დღეს ამომრჩეველს თავისუფალი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა აქვს, თუმცა მხოლოდ ეს საკმარისი არ არის, რადგან სწორი არჩევანის გაკეთება სწორად ინფორმირებულ ამომრჩეველს შეუძლია. Aravitar შემთხვევაში არ გვაქვს უკან ტირანიისკენ მიბრუნების უფლება, უნდა შევინარჩუნოთ დემოკრატიის მაღალი ხარისხი და მას დავაწიოთ ეკონომიკამ. Მხოლოდ ეს მოგვიტანს მშვიდობას და კეთილდღეობას. Დღეს ნამდვილად გვაქვს თავისუფალი არჩევანის საშუალება. Ვერც დაგვაშინებს ვინმე და ვერც ხმებს მოყვარავენ, თუმცა ეს საკმარისი არ არის, რადგან სწორი არჩევანი მხოლოდ ინფორმირებულ ამომრჩეველს შეუძლია. Ამ მიმართულებით კი სერიოზული პრობლემებია. Პოლიტიკური ძალა, რომელიც ცოტა ხნის წინ ტერორით მართავდა ქვეყანას, ადამიანის უფლებებს აბუჩად იგდებდა და თავისუფალ სიტყვას დევნიდა. Დღეს სარგებლობს ქვეყანაში არსებული თავისუფალი გარემოთი, ძველებურად ამუშავებს სიცრუის მანქანას, აფრქვევს ცილისწამების კორიანტელს და მის დღის წესრიგს ხშირად დანარჩენი მედიაც მიყვება, რადგან მთავრობის ლანძღვა მოდაშია და კარგ ტონად ითვლება. Მედიამ ხელისუფლება უნდა აკრიტიკოს და რასაკვირველია, მეც ამის მომხრე ვარ, მაგრამ არა იმ პოლიტიკური ჯგუფის პოზიციიდან და ინტერესებიდან, რომელმაც ამდენი ტანჯვა მოუტანა საკუთარ ხალხს და რომელსაც დღეს რევანში სწადია. Რასაკვირველია, ჩვენ შევინარჩუნებთ თავისუფალ მედია გარემოს, სადაც ნებისმიერ მედია საშუალებას იმის შესაძლებლობა ბობაც ექნება, იყოს არაობიექტური, ტენდენციური, პოლიტიკურად ანგაჟირებული და გაავრცელოს არასწორი და ცილისმწამებლური ინფორმაციები, რისი მოწმეინ სამწუხაროდ ყოველდღიურად ვართ. საქართველოში მედია სწორედ ტირანიის დამარცხების შემდეგ გათავისუფლდა და როგორ დაუნდობლადაც არ უნდა აკრიტიკებდეს ხელისუფლებას, რომელსაც არც თუ მცირე წვლილი მიუძღვის ამ თავისუფალი გარემოს შექმნაში, თავად მედიის უფლებებს არავინ შეეხება. Რეფორმით აპირებს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში ჩართვასა და რა გეგმები აქვს თავად ბიძინა ივანიშვილს. Ამის შესახებ ყოფილი პრემიერი უკვე წერილის ბოლოს საუბრობს. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ოქტომბერში ჩანიშნული არჩევნები ეს არის საზოგადოების პოლიტიკური სიმწიფის გამოცდა. Სწორედ ამიტომ ქართული ოცნების მხარდასაჭერად ის წინა საარჩევნო პერიოდში გეგმავს ყველა რეგიონში ჩასვლასა და ტელევიზიით გამოსვლებს. Ასევე აანონსებს, რომ შეხვდება საზოგადოებას, გასცემს ყველა კითხვას პასუხს, როგორც მოსახლეობის, ისე ჟურნალისტებისა და სოციალური ქსელის მომხმარებლების მიერ დასმულს. Ამავე ნაწილში ბიძინა ივანიშვილი სრულ მხარდაჭერას უცხადებს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს და მას ახასიათებს, როგორც ევროპული ყაიდის გაწონასწორებულ და პრინციპულ ლიდერს. Წელს მთელი საზოგადოება პოლიტიკური სიმწიფის გამოცდას ოაბარებთ, ადრე თეთრსა და შავს შორის ვირჩევდით, დღეს უკვე ბევრი ფერია. Გაჩნდა არჩევანის თავისუფლება, ყველა საკუთარ სიმართლეს ამტკიცებს, ყველა საკუთარ ინტერესების გატარებას ცდილობს, ამიტომ გაცილებით რთულია მართებული არჩევანის გაკეთება. Ჩემი ეს წერილიც და სატელევიზიო გამოსვლებიც, რომლებსაც წინა საარჩევნოდ ვგეგმავ, იმ მიზანს ემსახურება, რომ ვიდრე საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებენ, თანამოქალაქეებს შევთავაზო მოვლენების ჩემეული ანალიზი, თუ რატომ და დაუჭიროთ მხარი ქართულ ოცნებას და ამ პარტიის თავმჯდომარეს გიორგი კვირიკაშვილს, რომელიც ნამდვილად გამოირჩევა ერუდიციით, წესიერებით, შრომის მოყვარეობით და სწორედ ისეთი ევროპული ყაიდის გაწონასწორებული და პრინციპული ლიდერია, როგორც დღეს სჭირდება საქართველოს. ჩემი ხედვა, რომელიც ამ წერილში გადმოეცდა, რომელსაც კიდევ უფრო დეტალური და გაშლილი სახით სექტემბერში შემოგთავაზებთ, განპირობებულია მხოლოდ ჩემი ქვეყნის წარმატების სურვილით. Არავითარი სხვა მოტივი არ მომძრავებს, არც ხელისუფლებაში მოსვლისთვის ვიბრძვი, რაც დავამტკიცე კიდეც, არც რაიმე თანამდებობა მიზიდავს და არც მატერიალურ გამორჩენას ველი. Მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით არანაირი პირადული გეგმები ან მიზნები არ მაქვს. Სწორი არჩევანის შედეგად 2012 წელს ჩვენ მოვიპოვეთ თავისუფლება. Სწორ არჩევანს დღესაც საცოცხლო მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის. დღესაც ჩვენი ისტორიული გამოცდილების და ალღოს იმედი მაქვს. ამიტომ დავწერე ეს წერილი, ამიტომაც ვგეგმავ წინა საარჩევნო პერიოდში ყველა რეგიონში ჩასვლას და ტელევიზიით გამოსვლებს. შევხვდები საზოგადოებას, ვისაუბრებ ქვეყნის წინაშე არსებულ კონკრეტულ ამოცანებზე, ვუპასუხებ ჟურნალისტების და Facebook მომხარებელთა დასმულ კითხვებს, მთავრობის საქმიანობის, ეკონომიკის მდგომარეობის, პოლიტიკური პარტიების, მედიის და ყველა იმ მთავარი საკითხების შესახებ, რისი გათვალისწინებით
ხელისწინე ვითაც უნდა გავაკეთოთ პოლიტიკური არჩევანი. დარწმუნებული ვარ ამჯერადაც გავიმარჯვებთ. Vidina Ivanishvilma tsarilis gamokveqnebis shesakheb zustad ori kviris cin kartuli otsnobis qrilobaze isaobra. Dges gamokveqnebul tsarilshi ki aghnishnavs rom sakutar khedvaze kveqanashi arsebul vitarebastan dakavshirebit is upro vrtsla da detalurad isaobrebs kidever tsarilshi romeltsats sazogadoebas septembrshi shestavazebs. Madlob, Tamar Tsiklauri saubrobda pirdapir eterši. Vidzina Ivanishvilis gamokveqnebul ghia tserils ukve moqva politikuri shepasebebi ekspertan natsili michnevs rom shemodgomaze dagegmil archenebs 2012 tslis. Archenobis mzgavsad mkholo ori mtavari politikuri motamashe ikneba. Khelisuflebis tsarmomadgnelebi ki kidev ertkhel miutiteben rom revanshis saptkhi arsebobs da amas motsmobs natsionaluri mozraobis tserobis bolu droindeli kmedebebi. Misha Pekrishvili ganagrzobs temas da politikur gamokhmaurebebs gagatsnobt vin rogor gaigo Ivanishvili. Și ღია მიმართვა მიშა მოგესალმებით ეგისმეთ. Diah Bidzina Ivanishvilis mier dges gamokveqnebuli tserili politikuri shepasebebis mtavar temad iktsa sheizleba itkvas rom ar darchenila arts erti politikuri lideri romelits dges amis shesakheb ar saubrobda da arafasebda ekspremieris mier gamokveqnebul tserils da aseve mis mosazrebebs davitsqot aghmasrulebeli khelisuflebis tsarmomadgnelebis shepasebebit ministra kabinetis tserebs miachniat da rom premieris ekspremieris tserili aris drouli da radgan autsinebelia rom amomrchevels kidev ertkhel moxtes amomrchevlistvis shekhseneba განხორციელებული რეფორმების, რომელიც ბოლო 4 წლის განმავლობაში გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ, გარდა ამისა აქცენტს აკეთებენ მინისტრთა კაბინეტის წევრები ეკონომიკურ ნაწილზე და ამ კუთხით მიაჩნიათ, რომ მთავრობა ჯერ კიდევ ამ მიმართულებით ყველაფრით კმაყოფილი არ არის, თუმცა ის არის ორიენტირებული, რაც შეიძლება უფრო მეტი ეკონომიკური და ეკონომიკის ზრდა და მეტი მაჩვენებელი დაფიქსირდეს ქვეყანაში და მთავრობას გააჩნია ამ კუთხით საკმაოდ ამბიციური გეგმები. ნაწილი მინისტრთა კაბინეტის წევრებისა მიანიშნებს, რომ მართლაც არსებობს ქვეყანაში ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის მხრიდან რევანშის საფრთხე. Საინტერესო იყო ერთი სერიოზული საფრთხე, როდესაც პირველად გამახვილდა მე მგონი ყურადღება იქ, სადაც ეკონომიკა არის სუსტი, იქ, სადაც სიღარიბის მაჩვენებელი არის მაღალი და საქართველოს სამწუხაროდ ასეთ ქვეყნების რიცხვს მიემატება, ძალიან არსებობს ძალიან დიდი საფრთხე იმისთვის, რომ გაიმარჯვო, ისევ მოხდეს დემოკრატიიდან ავტოკრატიისკენ მიმარჯვ მიბრუნება, იმიტომ რომ პოპულისტებს, როგორც წესი, ასეთ ღარიბ ქვეყნებში აქვს გაცილებით მეტი შანსი, რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში და ის გეზი, რომელიც ქვეყანას აქვს აღებული, დადგეს საფრთხის ქვეშ. სწორედ ამიტომაც ეს რო არ მოხდეს, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმ ავტორიტეტის გამოყენება, რომელიც აქვს საზოგადოებაში, ბატონ ბიძინა ივანიშვილი. მართლა ჩნდება საზოგადოებაში რაღაცა რევანშის შიში, იმიტომ რომ რაღაცა წაიკნავლა, ორჯერ ბოდიში მოიხადეს და ვითომ არაფერი არ ხდებოდა ამის მერე და აქეთ ხდება მარტო შეტევაზე გადმოსვლა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანია უპირველეს ყოვლისა ამომრჩევლისთვის, მაგრამ თითოეული ჩვენთაგანისთვისაც ქართული ოცნება მოიგებს ამ არჩევნებს. Მაგრამ ბატონი ბიძინას ფაქტორი მნიშვნელოვნად განსაზღვრავს, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება გამარჯვება. ეკონომიკასთან დაკავშირებით ყველა ციფრი, რაც ჩვენ წერილში ვნახეთ, არის აბსოლუტური სიმართლე. შესაბამისად, ყველა ციფრი ასახავს იმ რეალობას, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს და შესაბამისად ის განვითარების ტენდენციები, რომელიც ასევე არის ასახული წერილში, ასევე წარმოადგენს სიმართლეს. რა თქმა უნდა, ჩვენი მთავრობა გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ რაც უფრო მეტად და დაჩქარებულად მოახერხოთ ქვეყნის განვითარება. Ეკონომიკის მინისტრი აქცენტს აკეთებდა სწორედ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე და იმ ციფრებზე, რომელიც რომელთან დაკავშირებითაც საუბარია ღია წერილში. ამ ციფრების არჯერა ოპოზიციას, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები დღეს აკეთებდნენ განცხადებებს, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში პირიქით ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდა და ის ციფრები, რომელიც ექსპრემიერს ღია წერილში აქვს მოყვანილი, არის სიცრუე. რაც ეხება მართველი გუნდის წევრებს, მათ მიაჩნიათ, რომ მთავარი გამოწვევა, რომელიც ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში არსებობდა, დაძლეულია. დღეს ხელისუფლება და სახელმწიფო ორიენტირებულია მოქალაქეზე და მისი უფლებების დაცვაზე. საგარეო პოლიტიკური კურსი, თემა, რომელზეც ამდენი აჟიოტაჟი დღეს ამწარი, არის ძალიან კაფიო გზავნილი. აქ მიზანიც არის ნათქვამი, ტაქტიკაც არის ნათქვამი, მოტივაციაც ყველაფერი განმარტებულია. ეს განსაკუთრებულად მათთვის, ალბათ, ვისაც საკუთარი პოლიტიკური აზროვნების მწვერვალი გონია,
Imi zahăm o cenă rotul pe hoal, ce s-a zlu Euroca și Risada, în atos care ar gaie vos. Ar certi concretul lui Samu Mavlo de Pereba, holul trabahi de tuilebi, rom sa cartul lua, au dat atit costa o la peri cargatari. Sam Tuharot i se da pe rispire bișemut, ana cartul za zuga doibaș. Es o la peri, mi martulim, holul din miscen rom, misi politicului oponente vis in amdec. Ahali, tozi scuarzili gadmargos. Ioanișului ambops rom, isares mtavari de aprocoleba, rom naționalul m-a mudrobam, verdai prunos heli supleba, sinemluși isares mtavari de aprocoleba, cohnis ca mtare bistuista naționalul mudroba. Rua octombrie s-a mdat aprocoleba, scadala ha. Naționalul mudroba, heli supleba și, dar s-a brunelblat, mtavari accent s-a gătit, rebranding ze, ahal hedubze, șefa se bebze, picrop, salian, tulik, nema, s-a zugat obi, dar s-a mașinom, cu a metodei cneva, martuis, cu a cneva, raționa, rebrandingze, visau brut. Prizina Ivanișului, da, e mare, ba, tavis gunz, tavis e cnil partia, smagram, piton armii, cu a cneva, smartoși, pida pe monaci leobas, gamu din aria kedan, am un cevel iuke, holot. Mis recomandatia, sverda e cunobat, mi tumete sroman, mis ma randenime recomandatia, am vrbilat rotkat arga amart, lasa ca drosakit hepsi. Pela se metat kvicirda, odhit liscin, adam e suplebis, nacis kuthit, am ito progresi romeli zhesque hane sa obsta. Șegul e hola calca utema se visa obrot, razest, salen detaluri analizia, bizineva nișulis elși, met holepsi mazerom, ara perisair tu arconda, europul da. Da sau lor paseul obțin ima s-a săcat de naționalul imodrab. Ex-premierul Mosazrebeps a pasat din dres expertebit smat nazil smiacniarom orietas tekusmeticali sa parlamentu arcevnebi ikneba analogii orietas tormeticali sa parlamentu arcevnebi sa rodesac politikur velze ikneba mxolod ori mutamashe da sazugadoebas oret ors shoris mouzevs arcevanis gaketeba. Nazili akcent saketebs ekonomikur naziltan dakavshirebit da atsxadebs rom mnishnolovania khelisopleam gauzlos qela im gamoceobas romelits am kutkhit regionshi arsebobs ase expertebs miachniat rom dges gamokveqnebuli tserilis shemdeg sabolo tsertili daesva im spekulatsiebs romelits arsebobda dges mokmeti khelisoflebis mimart sagareo kursistan mimartebashi. Ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი უკავშირდება ზოგადად კონცეფციის შეცვლას, რაც გამოიხატა ვალებზე ორიენტირებული ეკონომიკის, განვითარებაზე ორიენტირებული ეკონომიკის შეცვლაზე, მაშინ როცა წინა ხელისუფლება ეფექტს, ეკონომიკურ ეფექტს ქმნიდა საგარეო წყაროებიდან ვალების აღებით, დღეს ხელისუფლება აქცენტს აკეთებს ვალების მომსახურეობით, მომსახურეობაზე, ვალების გასტუმრებაზე და პირდაპირ უცხოური ინვესტიციებზე. Biz mozidvaze orientirebuli biznes garemos chamoqalebeba ganvitarebas. Vetakhvebi imashi rodesats ambobs rom tavari dabrkoleba natsionaluri mozdroobistvis aris tavat Ivanishvili da Ivanishvili es samtsukharo realoba sheidzleba itkvas gamomdinare ikedan rom ithuleba ara politikuri zala kartuli otsneba aramet piradat Ivanishvili tuntsa meore mkharesats asive aris daushat saakash Ogând amas imitom usam khasrom kartule sazogadoebistvis is rom Ivanishvili aris tsamqvani figura miukhadavat imisa is politikashi ikneba tu ar ikneba kartul otsnebashi da kartuli otsneba soret mastan asotsirdeba iseve rogorc natsionalur mozdrobas sakashvilidan siakhles ar tsarmoadgen chiniet am tselilshi ignorirebuli ari praktikulot qvela politikuri subjekti garda natsionaluri mozdraobisa Am tăiuși chance steluba rom. Eți în așa ceva o campanie, dar obrundes orieta stormet o așa ceva o campanie, să dați orizala i rom zilita de actori. Eți în așa ceva o bzolisa. Da, am herchit bizina Ivanishvili, șeștebă, tavisi amulceulis, da potențiura tavisi amulceulis. Cartul i-a ținut bisacul trudara coaliției, mobilizația. Ასეთია ძირითადი შეფასებები, რომელიც დღის განმავლობაში კეთდებოდა ერთ საკითხზე თანხმდება ყველა, რომ ქართული ოცნებისთვის, რომელიც არჩევნებზე დამოუკიდებლად აპირებს გასვლას, მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება სწორედ ექს-პრემიერის ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერა.
Mădlobă, Mișa Peikrișuli s-a obrobda pirdapir eterși. NATO summit-i samzadisi s-a ocupatio xastan arsebuli usaprtkhoebi zomebi centraluri Afrikis. Misiaši kontingenti soceuli zrda es iqo is temebi, romelzec oficialuri informatsiit erunuli ushishroebis sabchos xdomaze imschelis. Prezidentis, premierisa da parlamentis tavmjdomaris garda shekhodraze sabchos mudmivi tsevrebits imqopebodren. Ana Broladze guertdeba pirdapir eterši. Ana, mogisalmebi da gismond. Sagamomshvidobis. Ushishroebis sabchos mier kanxeluri sakitkhebis shesakheb komentari dges kholod. Ushishroebis sabchos mdivarma gaaketa. Irina Imerlishvilis informatsiit sabchom rekomendatsia misa sakartvelos prezidents rom centraluri Afrikis kontingenti gaizardos soceulit. Gheorghe Margvelashvili am sakitkhse gadaqvetilebis misaqebat ukve parlaments mimartavs. Ert-erti qvelaze mnishnolovani tema romelzec dakhurul qars miqma imshedes da shinagan sakmeta da sagareo sakmeta ministrebs aseve usaptkhoebis samsakhuris upros davaleba mises okupirebuli territoriebis gamqop khastan shekhnili vitareba. Sxnomis monatsileba usaptkhoebis kutkhit arsebul მდგომარეობაზე ძალოვანი ministrebis მოხსენებაც მოისმინეს. Tumsa dametebiti ganzxadebebis shekhvedris shemdeg arts prezidents arts premiersa da arts ushishroebis sabchos sva mudmi mokmet tsevrebs ar gauketebiat mat shekhvedra ukomentarot datoves. Davaleba miecat ministrebs da sakhmtsipo usaptkhoebis samsakhuris khemtsvanels rom evrokavshirisa da mqveblo misiastan romelts patrolireben gaiaron zalyan detalurat qvela is sakitkhebi romelts shekheba usaptkhoebas romelts shekheba prevencieps da momoval sabchos khdomas moakhsenon ra sheidzleba rom gaketdes kide upro meti rogorts shinagan sakmeta ministrma moakhsena artserti adamianit artserti sapatrolo postit ar shemtsirebu de zustatigivia, rats iqo manamde. NATO samzadisi shekhvedris dghis es regis kidev erti sakitkhi iqo delegatsias romelis Varshavashi gaimgzavreba sakartvelos prezidenti ukhemtsvanelebs Irina Imerlishvilis ganzxadebit alliansis Morigi summitidan sakartvelo elis zalyan karg komunikes tavdatsvis unarianobis kutkhit tsinsvlas da sakartvelos progressis dafiksirebas ushishroebis sabchos mdivnis informatsiit arts kortskhelis incidentze da arts sarchevno periodtan dakavshirebit dakhurul qars miqma khelisuflebis tsarmomadgenlebs ar umshcheliat. Mătlobai sa ana Broladze, om negorisa da digenis municipalitate și mramdeni medria mosahlobest echia se brzusilieri set cu sa da gvarțo pe șede ca draion și asobito jahida zaralda. Ganat gurda hehili da ihose și naurit schovele bide prin ore bide calmasat schorebeli sahlebit de azia. Naram dgumare obast echis șem de xoplep și daramdeni este echis șede ca mihe nebulizara li nehet nu dar schir cladzis da manucer gogolauris reportaj este echis zonitan. Corism cu drige malcasra zertertia im asobit ojah shoris visat stikiam mosavali srulat gaunat gura. Am popsrom misi ertadeti shemosavali vazida hehilia, stiki shemdeki, kasra zebis ojahi shemosavali scaros gareshe darcha. Teli mosavali ga apucea, titkmis utmuzdati procenti ga apucea bulia hili. Ai tu sadme potlis cu și coșe pare bulia ragat na opiera, se leva ca i kaga darcha ragat sa tu, dar narceni sudaci cuilia. Setuam romelis dakhlobit 20 წუთს გრძელდებოდა გორის მუნიციპალიტეტის 38 სოფელი და ასობით ოჯახი დააზარალა. მეჯრისხევი, ქიწნისი, ქვემო არცევი, ხიდისთავი და ბერშუეთი. ეს ის სოფლებია, რომლებიც გორის მუნიციპალიტეტში ყველაზე მეტად დაზარალდა. Როგორც ადგილობრივები ამბობენ, თითქმის მთლიანად განადგურებულია ხეხილის ბაღები და ერთწლიანი კულტურები. Ai, mi se imedi condam hilisa, imedi ara prisa șoale baragoax, da, modena tsamali, su, nisia ta uska mutanili tsamali, co do ara varta, ragoe șoale ba. Da, să tot ai ce-am ingra. Ai și gândit că citile mi mirguia, suda atuina. Vașle mi-o agara este, la pare că e suga apucea vașle. Da, dacă mă reba sut câteva, era sut câteva. O dacă mă reba, era gava câteva. Bagi si mi-i tevart, omul și vrebi, tarap să reba câteva. Coris Gamgeobis informații, gasul dreb și sti kișe de gat, dazarele bulogeheps, șham chimicate bituke da ehmarne. Trui că ne-am gândit la primul etap de dacă mă reba centralul felicitului, că mi-i vom, o să fleubam, ეს დამატებული სოფლები რომელიც დაემატა ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ იგივე ანალოგიურ დახმარებას შხამ ქიმიკატებით მიიღებენ. Stikia Sebrzuian Adigenshits, Zlier Matsumam da Setuam, Ekusi Sopeli da Azarala. Calma sa Tshorobeli Sahlebi Sarda Pebida Pirueli Sartulebi da Dbora. Stikia Shedegat Ganat Gurda Ramdenime Hektar Zeda Tesili Mosavalis, Tazian Dagzebi da Infrastruktura. Mosahleuba Dahmareba Sitkhovs. Kate Anasula Trane Anevi Oase, Hobebi da Gzis Kemodan, Asfalt Kemodan, Saito Tsahlebi, Pirueli Sartulebi Gevsa. Tiki am განსაკუთრებით სოფელი ვარხანი დააზარალა. Მოვარდნილმა ღვარცობმა მოსახლეობას შინაური ფრინველი და პირუტყვი მოსტაცა. Ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში სამაშველო სამსახურები მუშაობდნენ. ვარიყანა მოგლიჯა.
ნახევარი ყანა სიმირი მეტეს აი ქითკენ ის წეიღო აქე ცათები მქონდა დარჩა ისე და ის სიმირი სულ წეიღო არაფერი აღარ არის შიდა ადგილობრივ ხელისუფლებაში ვარაუდობენ რომ მოსახლეობის დასახმარებლად ცენტრალური ხელისუფლების დახმარება გახდება საჭირო რათ თანხები სარეზერვო ფონდიდან გამოიყოს Adigenshi are municipalitate chekmina mulmukhundi zaralis damkhuli komisia romelmat qisirat reagireba moaqtina davida da zaralsikhian sarezoro fondidan municipalitete sarezoro fondidan infrastrukturi proyektebi infrastrukturi kutri zarali ikneba shesabamisad anazghaurebuli arsebuli tankhis farglebshi Tiki შედეგად მიყენებული ზარალის ოდენობა ორივე რეგიონში ჯერჯერობით უცნობია. Ადგილზე შექმნილია სპეციალური ზარალის დამთვლელი კომისია. ზარალის ზუსტი რაოდენობა სწორედ მას შემდეგ გახდება ცნობილი, როცა კომისია ადგილზე მუშაობას დაასრულებს. Ახლა რეკლამა რეკლამის შემდეგ ბიძინა ივანიშვილის წერილი და შეფასებები 20:30-ში დაგველოდეთ.